Amadira. Suru argalamazako. დინარე გურზე წლების განმავლობაში პრობლემატური იყო საკარმი დამოუკიდებლობის ადგილების და სახნავსათესი ტერიტორიების დატბორვა. დინარემ დიდი ტერიტორიები წაართვა საკმაოდ მოსახლეობას ამ მიმართულებით. ჩვენ წელს დავასრულეთ იქ, სადაც კრიტიკულად პრობლემური იყო ნაპირდაცვა გასაკეთებელი, გავაკეთეთ 4 ადგილას. ძირითადი სოფლების მიმართულება იყო ეს: ტყაია, ორსანტია და კოკი. ორ დღეში დასრულდება ორ სანტიაში 450 მეტრი ნაპირსამაგრი სამუშაო და ახლობით 450 მეტრი. ეს ადგილი არის უშუალოდ აფხაზეთის ოკუპაციის ხასთან. აქ დიდი ტერიტორიები წაართვა მოსახლეობას, თხილნარები და საკმაოდ რთული პირობები იყო და დიდ პრობლემებს უქმნიდა მდინარე. იმედი გვაქვს, რომ ნაპირსამაგრი სამუშაოების დასრულების შემდგომ ეს პრობლემები მოსახლეობას აღარ იქნება.